ტარიელ ხალხელაური. ოღ მერთო იქნება მაგმარო და მზეში მიმფინო ფინდებად, რაც მინდა ვერ მომცებს სამყარო, ვერ სინდეს რამთენიც მჭირდება. ჩამოვჭი ქარების ნაკვალებს, ვირღვევის ხეულში ბზარია. მაკმარე, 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 დედაო მარია. თვალებში ამიშლის სისხლე, შემინდე ამდენს რომ ბედაო. მიშველე, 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 ამ ტკივილს შენ საგრძნობ დედაო. მაკმარე თრთოლვა და კანკალი და თალხურ ფერებში რინდება, ვითხოვებ არ მომცან სამყარო, მჭირდება დედაო, მჭირდება. გავშიშვდი ნიღბები დავყარე, ვირღვევი სხეულში ბზარია. ოროგორ ხარხარებს სამყარო, ოროგორ შეშლილი ჟამია.